გარდაცვლილი 2009 წლის 25 ივნისს. ასევე ცნობილი როგორც MJ, I'm Pop-ის მეფე, ამერიკელი მუსიკოსი, მსახიობი და პოპ კერპი. მისი წარმატებული კარიერა და სკანდალური პირადი ცხოვრება 40 წლის მანძილზე პოპ კულტურის ნაწილი იყო. თავდაპირველად მან სახელი გაითქვა ძმებთან ერთად ჯგუფი The Jackson 5, ხოლო 1971 წლიდან სოლო კარიერა დაიწყო. 1980-იანი წლების დასაწყისში მაიკლი იქცა დომინირებად ფიგურად პოპულარულ მუსიკაში. მისი სიმღერების ვიდეოკლიპებმა განსაკუთრებით Beat It, Billie Jean და Thriller მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ვიზუალური ხელოვნების, კერძოდ ვიდეოკლიპების ტრადიციების და ტრადიციების განვითარებაში, რამაც ტელეარხ MTV-ს საც დიდი პოპულარობა მოუტანა. 1980-იან წლებში მაიკლი ასევე იყო ტელეეთერის მუდმივი მონაწილე, მაგალითად კლიპებით Black or White და Scream. სასცენო გამოსვლებისა და მუსიკალური კლიპების დახმარებით ჯექსონმა პოპულარობა მოუტანა საკუთარ საცეკვაო ილეთებს, როგორიც იყო რობოტის ცეკვა და გასეირნება მთვარეზე. მისი სიმღერების ჟღერადობისა და ვოკალური შესრულების ტექნიკამ გავლენა იქონია ჰიპ-ჰოპზე, პოპზე, თანამედროვე რითმ-ბლუზსა და როკ მუსიკაზე. ჯექსონის 1982 წლის დისკის Thriller ითვლება ყველაზე დროის ყველაზე გაყიდვად ალბომად. მისი სხვა ალბომები, მათ შორის Off the Wall, გამოსული 1979 წელს, Bad 1987 წელს, Dangerous 1991 წელს და History 1995 წელს, ასევე ითვლება მსოფლიო ბესტსელერებად. ჯექსონი იმ რამდენიმე შემსრულებელს შორის არის, რომლებიც როკ-ენ-როლის დიდების დარბაზში ორჯერ შეიყვანეს. იგი ასევე შეყვანილი იქნა ცეკვის დიდების დარბაზში, როგორც პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი მოცეკვავე პოპისა და როკ-ენ-როლის სამყაროდან. მის დამსახურებებსა და ჯილდოებს შორის არის გინესის მსოფლიო რეკორდები, 13 გრემი, 26 ამერიკული მუსიკის ჯილდო. ყველაზე მეტი ამ ჯილდოს არსებობის ისტორიაში, მათ შორის საუკუნის შემსრულებლის კატეგორიაში. 13 სინგლი, მოხვედრილი ნომერ პირველ პოზიციაზე ამერიკის ჩარტებში, მისი სოლო კარიერის მანძილზე და მსოფლიო მასშტაბით გაყიდული დაახლოებით 750 მილიონი ჩანაწერი. ჯექსონს ასევე მიღებული აქვს არაერთი ჯილდო. მაიკლი ასევე იყო ცნობილი ჰიპი ფილანთროპი და ჰუმანისტი, რომელიც აქტიურად თანამშრომლობდა და მილიონობით ამერიკული დოლარით უზრუნველყოფდა რამდენიმე ათეულ ფონდს. დევიდ უინდერსის თანახმად, მაიკლი ათეულობით მილიონ დოლარს ანონიმურად გადასცემდა ბავშვთა საქველმოქმედო ფონდებს და დროის დიდ ნაწილს უთმოვდა მძიმე დაავადებული ბავშვების მონახულებას. საავადმყოფოებში ვიზიტის დასრულებისთანავე იგი ინტერესდებოდა, თუ რა იყო აუცილებელი ამა თუ იმ ბავშვისთვის და ასევე ანონიმურ გადარიცხვებს აწარმოებდა, რათა საავადმყოფოებს შეძინათ შესაბამისი საშუალებანი. ჯექსონის ცხოვრების ასპექტები, მათ შორის ცვლილებები მის გარეგნობაში, პირადი ურთიერთობები და ქცევები იწვევდნენ სკანდალებს. 1993 წელს იგი დადანაშაულებული იქნა მცირეწლოვანთა მიმართ სექსუალურ ძალადობაში, თუმცა მოგვიანებით მისი ბრალეულობა დამტკიცებული არ იქნა. 2005 წელს მას იგივე მიზეზით უჩივლეს, მაგრამ მაიკლი კვლავ უდანაშაულოსნეს. კონცერტების სერიის This Is It მომზადების პერიოდში მაიკლი გარდაიცვალა, რის მიზეზადაც ოფიციალურად იქნა დასახელებული პროპოფოლისა და ლორაზეპამის ჭარბი რაოდენობა. წარმოიშვა ვარაუდები, რომ მრავალი შეცდომა მუსიკოსის მკურნალობისას დაუშვამისმა პირად მაიკლმა კონრად მიურემ მაიკლის დასაფლავების ცერემონია გადაიცემოდა პირდაპირ ეთერში, ასევე მას დაახლოებით მილიარდი ადამიანი ადევნებდა თვალ ყურს. 2010 წლის მარტში კომპანიამ Sony Entertainment Music-მა ხელი მოაწერა სპეციალურ კონტრაქტს ჯექსონის მემკვიდრეებთან, რითაც მას 2017 წლამდე გაუხანგრძლივდა მაიკლის ჩანაწერების გამოყენების უფლება. შესაბამისად კომპანიის უფლება მიეცა ამ ვადაში გამოეცა 7 ალბომი მუსიკოსის გამოუცემელი მასალით. ბავშვობა და The Jackson 5. მაიკლ ჯექსონი დაიბადა ჯოზეფ და ქეთრინ ჯექსონების ოჯახში, ქალაქ გერიში, ინდიანას შტატში. იგი იყო მერვე 10 შვილიდან. ჯოზეფმა შექმნა ოჯახური ჯგუფი The Jackson 5, რომელიც თავდაპირველად გამოდიოდა მხოლოდ ადგილობრივ ბარებსა და კლუბებში. თუმცა ამავე დროს დამოუკიდებელ ლეიბლზე Still Town Records ჩაწერილი იქნა ორი სინგლი. მხოლოდ 1969 წელს ბობი ტეილორის დახმარებით მათ მოაწერეს ხელი კონტრაქტს მსხვილ ლეიბლთან Motown Records. მალე ჯექსონების ოჯახი ცნობილი გახდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ხოლო 1970 წელს მათი პირველი 4 სინგლი სხვადასხვა დროს მოხვდა ამერიკული ჩარტების ნომერ 1 ადგილას. მაიკლი გამოირჩეოდა ყველასაგან და უკვე ითვლებოდა წამყვან ძალად მთელ კოლექტივში. მით უმეტეს, რომ სწორედ მას ერგებოდა ხოლმე მთავარი ვოკალური სოლო პარტიები. ის იქცევდა ყურადღებას ცეკვის საოცარი სტილით და სცენაზე მოძრაობის მანერით, რომელიც შეიმუშავა თავისი მუსიკალური კერპების, ჯეიმს ბრაუნისა და ჯეკი უილსონის გავლენით.
სოლო კარიერის დაწყება 1973 წლიდან ხუთეულის პოპულარობამ იკლო და 1976 წლიდან კონტრაქტი გაფორმდა სხვა კომპანიასთან, რასაც მოყვა ჯგუფის სახელის უბრალოდ The Jacksons It ჩანაცვლება. 1976-84 წლებში მათ გამოსცეს კიდევ 6 ალბომი. ამასობაში მაიკლმა დაიწყო სოლო კარიერა და გამოუშვა 4 წარმატებული სოლო ალბომი. 1978 წელს მან დაიანა როსთან ერთად მონაწილეობდა ფილმში The Wise, რომელიც იყო ეკრანიზაცია ბროდვეის მიუზიკლისა ოზი საოცარი ჯადოქარი. გადაღების დროს მან გაიცნო მუსიკალური რეჟისორი კუინსი ჯონსი, რომელიც მისი ყველაზე ცნობილი ალბომების პროდიუსერად იქცა. აქედან პირველმა Off the Wall წარადგინა მაიკლი, როგორც ნიჭიერი ახალგაზრდა მომღერალი, ხოლო სასცენო პროგრამამ როგორც შესანიშნავი მოცეკვავე. ჩარტების სათავეში მოექცა სინგლები Don't Stop Loving You და Rock With You. თავად ალბომი კი გაიყიდა 20 მილიონი ასლის ოდენობით. ბევრი კრიტიკოსი დღემდე თვლის, რომ ეს დისკი იყო დისკოს ჟანრის უკანასკნელი მნიშვნელოვანი ჩანაწერი. Thriller და Motown-ის 25 იუბილე 1982-83 წლები. 1982 წელს ჯექსონმა ფილმისთვის უცხოპლანეტელი რეჟისორი სტივენ სპილბერგი ჩაწერა სიმღერა Someone in the Dark. იმავე წელს გამოიცა მაიკლის ლეგენდარული ალბომი Thriller, რომელიც თითქმის დამატებითი პრომო კამპანიის გარეშე იქცა ყველა დროის ერთ-ერთ გაყიდვად და ცნობილ მუსიკალურ ალბომად. სინგლები ამ ალბომიდან Billie Jean, Beat It და Wanna Be Startin' Something ფიგურირებდნენ სხვადასხვა ქვეყნის საუკეთესო სიმღერების ჰიტ აღლუმებში. ალბომს მიენიჭა ორმაგი ალმასის სტატუსი. მთელ ალბომმა მსოფლიოში გაყიდული 29 მილიონი დისკისთვის. იგი კვლავ რჩება მსოფლიოს ყველაზე გაყიდვად მუსიკალურ ალბომად. დღეისთვის გაყიდულის მისი დაახლოებით 110 მილიონი ასლი არსებობს. პირადი ცხოვრება. 1984 წლის მაისში მომღერალი მაიკლ ჯექსონი დაქორწინდა ცნობილი მომღერლის ელვის პრესლის შვილზე, ლიზა მარი პრესლიზე. ისინი მალევე დაშორდნენ, რადგან ლიზა მაიკლ შვილი არ გაუჩინა, თუმცა 2010 წლის ბოლოს ლიზამ ჩაწერა ოპრა უინფრისთან ინტერვიუ, სადაც იგი დაუფარავად საუბრობს მისი და მაიკლის ურთიერთობაზე და აღნიშნავს, რომ მათ ერთმანეთი ნამდვილად უყვარდათ. 96 წლის 14 ნოემბერს მეორედ იგი დაქორწინდა დები როუზე. მათი ქორწინება ბევრად ხანგრძლივი გამოდგა ვიდრე ლიზა მერი პრესლისთან. მაიკლ ჯექსონს დები როუსთან ერთად ეყოლა შვილები, პრინც მაიკლ ჯექსონ, ჯოზეფ ჯექსონი და ქალიშვილი ფერი ჯექსონი. მალევე ისინი დაშორდნენ. დებიმ კი განაცხადა, მაიკლს ძალიან უნდოდა შვილები, ის არის საუკეთესო მამა, მე შვილები არ მიმიტოვებია, უბრალოდ შვილები მხოლოდ მაიკლის გამო გავაჩინე. ცნობილია, რომ მაიკლ ჯექსონი როგორც მამა თავის მოვალეობებს პირნათლი ვასრულებს. ეს განაცხადა მისი სიკვდილის შემდეგ ფერი ჯექსონმაც. მამიკო იყო საუკეთესო მამა, რომელიც კი შეიძლებოდა ოდესმე წარმოგედგინათ. მე მხოლოდ მინდოდა მეთქვა, რომ ის ძალიან მიყვარს. მაიკლის ირგვლივ სწორედ ამან გამოიწვია დიდი სკანდალი. მისი არანორმალური სიყვარული ბავშვების მიმართ იქცა იმის საბაბოდ, რომ მისთვის ეჩივლათ სასამართლოში პედოფილი ისთვის. ცნობილია, რომ მაიკლ ჯექსონის წინააღმდეგ 2 სასამართლო ჩატარდა და ვერცერთზე ვერ დამტკიცდა მისი დამნაშავეობა. პირველად მბრალდებელი იყო ჯორდან ჩენდლერი, რომლის მამა მას აღიარა, რომ ჯექსონისგან ფულის გამოძალვის მიზნით მოიქცა ასე, ხოლო მეორე ერვინ გავიზო, რომლის მშობლებმაც ასევე ყოველად დაძლეს ბრალი მაიკლს. და ბოლო, გარდაცვალება. 2009 წლის აპრილში მას მედიისთვის გახდა ცნობილი, რომ ექიმებმა ჯექსონს კანის კიბო აღმოუჩინეს, მაგრამ მომღერლის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ეს ინფორმაცია უარყო და განაცხადა, რომ მომღერალი სრულიად ჯანმრთელია. ამავე წლის 25 ივნისს ლოს-ანჯელესში მისივე საცხოვრებელ სახლში პოპ მუსიკის ლეგენდა წაიქცა. ამერიკის პოლიციის ნომერზე 911 ადგილობრივი დროი 12:21 წუთზე დაირეკა. როდესაც ექიმები მივიდნენ, ჯექსონს უკვე სუნთქვა შეწყვეტილი ჰქონდა. მას სწრაფად ჩაუტარეს გულის მასაჟები, მაგრამ იგი კალიფორნიის უნივერსიტეტში მიყვანისას კომაში ჩავარდა და გარდაიცვალა. სიკვდილის მიზეზი სავარაუდოდ გულის გაჩერება გახდა. მართალია, ჯექსონის გარდაცვალებაში კრიმინალური კვალი არ ჩანს, მაგრამ პოლიცია საქმეს მაინც იძიებს.